ეს იდეოლოგია, რომ თუკი მოდის დასავლეთი და მოაქ ლიბერალური დემოკრატია, ის აუცილებლად ჩვენს იდენტობას ემუქრება, რომ დასავლეთი გურყნის, დასავლეთის ღირებულების შეუთავსებელია ქართულთან. ეს არის ყველა ავტორიტარი ლიდერის ჩამოყალიბებული იდეოლოგია, რომლის სათავეში, რა თქმა უნდა, რუსეთი და პუტინი დგას. Rato, იმიტომ რომ დემოკრატია ნიშნავს, რომ ხალხს მიცეთ ძალაუფლება, ხალხი მრავალფეროვანია და აი ეს მრავალფეროვნება უნდა აისახოს პოლიტიკურ სისტემაშიც. Ამ კორუმპირებულ ავტორიტარულ რეჟიმს, რაც საქართველოსიც ჩამოგვიყალიბდა და რომელიც კაფიოდ დაემსგავსა რუსულ რეჟიმს, კახა გოგოლაშვილი ამბობდა, რომ ჯერ ბელორუსი არა ვართო, მაგრამ მივდივართ აკეთკენ. Რა თქმა უნდა, მათ ერთადერთი გამართლება დარჩათ ეხლა ესე იგი საზოგადოებასთან, რომ აი ჩვენ ვართ ტრადიციების დამცველი და თუკი აყვებით ამათ, თუკი აყვებით აი ამ ლიბერალებს, რომელსაც სალანძღავ სიტყვათ იყენებენ, როგორც ილია ჭავჭავაძის წინააღმდეგ იყენებდნენ სალანძღავად, რომ ეგ ლიბერალი ბურთივით მრგვალი და მოკლეს კიდევაც საბოლოო ჯამში, ხო? Ai თუკი ამას ავყვებით, მაშინ გამოვა, რომ ჩვენ ეს ტრადიციები სინამდვილეში, რასაც ახლა ღარიბაშვილი, ივანიშვილი და ესენიც ამბობენ, ნამდვილი ქართული ტრადიცია კი არ არის. პირიქით, ისინი შლიან ნამდვილ ქართულ ტრადიციას, რომელიც აგებული არის ტოლერანტობაზე. ყველა გავიხსენოთ ქართველები, რომლებიც არ იყვნენ, თქვათ, მართმადიდებლები და იყვნენ, თქვათ, ზაქარია ფალიაშვილი, რაც დაგვიტოვა ჩვენ, ან ბევრი ჩამოვთვალოთ, ხო? ეს ხო? მე დაბაშიძე და ძალიან შორსავთ ამ შემთხვევაში, თუმცა როგორ ჩანს ამაზე ჩვენ ბევრი უნდა ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ ბევრმა სამწუხაროდ მაინც არის ის და ეს არის ევროპა ემუქრება, ეს არის მათ შორის იმ განათლების სისტემის ბრალიც, რომელშიც ჩვენს მუშაობს.